შემოხვედი რომ პიცის ესეთინა ხო? ხო, ტყვილი იყო. პიცა კი წერია სახელში, მაგრამ ეს რეალურად არის ფრანკუხენის რეცეპტი, რომელიც არის ალსასური, ანუ ყოფილი გერმანული, ახლა ფრანგული ტერიტორიის პიცა, სებრი რაღაც. და ბევრად უფრო მარტივია სახლში გასაკეთებლად. საინტერესოა, აფუება არ ჭირდება, განსაკუთრებული ფული არ ჭირდება და ფრიად გემრიელი არის. ეს არის კიდე ერთი ნაბიჯი იმ გზაზე, სადაც ავთენტურ ნეაპოლიტანურ პიცას გავაკეთებთ. ხო და გაპატიეთ ეს კლიპი. მაგრამ კაი რეცეპტია და დარჩი. ახო და აქ არის ღუმელი. და ეს ღუმელია გახურებული 250 გრადუსზე. მაქსიმუმზე გაახურეთ თქვენი ღუმელები წინასწარ, იმიტომ რომ მაღალი ტემპერატურა ჭირდება ფლამკუხენს. რაც წარმოგნება როგორც ცეცხლში გამოცხარი, თქო არ ვცდები რაღაცეკეთ. მაგრამ ფლამკუხენის გასაკეთებლად მეორე არაფერი საჭირო არ არის, ძალიან მარტივი ცომი აქვს, საფუარიც კი არ ჭირდება საერთოდ. უბრალოდ ჭირდება 400 გრამი ქვილი. აუ 10 გრამი არ მეყო რა ხდება. დაროშ. და გვჭირდება 200 გრამი წყალი. აქვე მარილი. ბევრი არა, 3 გრამი. და ორი სუფრისკოზი ზეთის ზეთი. ჩავრთოთ. და მოვზოთ კრივი ცომი. ამასობაში სანამ ცომი იზილება გვაქვს ხახვი, რომელიც ჭირდება ფლამკუხენისთვის. იდეაში წითელი, უფრო არომატული, ინტენსიური, თეთრი უფრო მოტყუა. ასე შეგვა წითელს იყენებ, მე თეთრს გამოვიყენებ, მაგრამ არჩევანი თქვენზე არის. და კლასიკურად როგორი ის ხომ ეს კერძი მაინდამაინც ნერვის ცნობილი არ არის, იმიტომ რომ ნაკლებად გავრცელებულია საქართველოში რა. კერძი მოგონილი არის, ეს ვთქვათ, გერმანელი პურისცხოველების მიერ. და იყო ერთ-ერთი კარგი ხერხი, რომ შემოწმინდათ ფურნე თუ იყო გახურებული კარგად, იმის თუ პური გამოეცხო. ეგან ისინი პურს გამოეცხობდნენ, შეაგდებდნენ ხელცომს და ნახულობდნენ კარგად იბრაწებოდა თუ არა. ფაქტიურად თერმომეტრი იყო ეს რეცეპტი ხომ, რამე სხვა არა. პატარა ისტორიის საკითხი თუ გავაკეთოთ ხომ? ალსასის რეგიონი, რომელიც თავის დროზე იყო გერმანიის ტერიტორია, გახდა საფრანგეთის ტერიტორია და ტარტეფლამბე დაერქვა ამ რეცეპტს, რომელიც მეორე სახელია ასე ვთქვათ, მაგრამ ტრადიციულად გერმანულად მიიჩნევა ეს პიცისებრთა ოჯახის წარმომადგენელი. ამასობაში ცომი მოიზილა. ამისგან გამო ორი ფლამკუხენი. ცოტა ხელითაც წავეხმაროთ. არის რბილი, ელასტიური, მაგრამ ისეთი ცომი, რომელიც ხელზე არ გაწევება საერთოდ. ორთანაბარ ნაწილად. ორი გუნდა, ორი შესანიშნავი ფლამკუხენი. ამ ცომებმა გაატარა კვადრო მასივარში, მომწიფდა. ჩვენით რას? ძალიან რთული ნაწილია ეს ყველაფერი. ძალიან ხოთ ყურადღებით. არც ერთ რეცეპტში არ ხდება ეგეთი რაღაც. ალბათ ამ ტექნიკას პირველად ხედავთ ცხოვრებაში, აქამდე არ გინახავთ ეგეთი რაღაც. ძალიან გთხოვთ ყურადღებით გაემეორეთ, იმიტომ რომ ვიცი რომ ძალიან რთულია. ხუმრობ. არ არის აუცილებელი კი არა და განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია რომ არ იყოს მგვალი და იყოს ოვალური ოდნავ. ძალიან იშვიათია თუ ფლამკუხენი არის მგვალი. მიუღებელი ფორმა მიიჩნევა ასე ვთქვათ რა. თავად იყოს თხელი. ზეპიფანა. საქართველოსში ცდილობდა დაკურებულიო რომ ადრე ფრიად უყარდათ ეს პიცები თხელი ტიპის, რომელიც ასევე იტალიური პიცის სახეობა არის, მაგრამ მგონი უფრო ფლამკუხენს გავს, იმიტომ რომ ხრაშუნა არის. და ნუ, რა ვიცი, შეთავაზეთ რომ სახში ხრაშუნა გამოგივათ რა. ხა მე ჩვენი ბოშის ღუმელი დავაყენე 4 დეგა გაცხელებაზე, რაც ნიშნავს რომ კონვექცია სულა ჩართულია და უწევ 250 გრადუსზე მაქსიმუმზე რა. შეიძლება თქვენ ღუმელს არ შეგდოთ 250, მაგრამ რაც შეუძლია იმას მაქსიმუმზე მოუმატეთ და წინასწარ ჩადეთ თუნუქის ფიფიტა გასაცხელებლად. ამასობაში ეგამენტი ეგამენტზე ვშლით ჩვენ ცომს.
როგორც ხედავთ, არც გვერდები აქვს, არც ამბურჩლები აქვს, არაფერი. უბრალოდ ელი ცომის ნაჭერი არის. ახლა მეორე ნაირგორი ბლაუნშტაინისგან. ასევე გამოვიყენებთ, დღეს ორ სახეობას გავაკეთებთ. და რაც თავარია, მაქვს ჰენრის კიჩენის თინუსი. ესე მადლობა. მოკლედ. და თინუსის ვარიანტი გვექნება, რომელიც იქნება ასე ვთქვათ, უფრო ხახვიანი ნიურიანი ვარიანტი. და ძალიან გაგაჩერდება ლაით არომატებში. ეს ხო ცოტა ფრეში, სალათივით იქნება ზემოდან. ორი ვარიანტი არის, ხორციანი და თინუსიანი. ის ვისაც ცოტა ჯანსაღი ცხოვრება აინტერესებს და უნდა რომ ჯანსაღიცილები მიიღოს და რაღაცები და ის ვისაც არ აინტერესებს და ქონდა ხორცები უნდა. ეს ბლაუნშტაინის სოსისია. გერმანულ სტილში. სოსისი რა არის? ოღონდ ზეხვია. მე შევი კუპატნის დაუძახო. წვანე ხავს ჭრილთ წვრილად, მაგრამ მარტო წვანეები გჭირდება. ნიორი ჩვეულებრივად უბრალოდ დავშვისოთ და ოდნავ გადავკეთოთ. თინუსს მოხდება ძალიან. ვიღებთ მაღალ პროცენტიან არაჟანს ან კრემ ფრეშს, რომელიც ექნება, ანუ 30% და ზემოთ ცხიმიანობის არაჟანი გჭირდება. ერთი კოუზის წყნარად და გაშალეთ. ასე შეიძლება კრემყოლის გამოყენება შეიძლება, მაგალითად ლაბნესი ან სხვა შუა აზიურის. ფრიშკეზეც შეიძლება გამოიყენო, მაგრამ ცოტა უფრო ინტენსიური გამოდის. აქვე თინუსი. ეს არის ჰენეს კიჩენის ზეთში, არა ზეითუნში. რო ზეითუნიზეც ძალიან ინტენსიური არომატი ექნებოდა და არ გვინდა რომ ქონდეს, ამიტომ ზეთს ესხმარო ჩვეულებრივს. უზეთო არ გამოიყენოთ, იმიტომ რომ ზეთი არის დამცავი ფენა არის, ესე ვთქვათ, ამ თინუსისთვის, რომ ძალიან არ დაიწვას გამოცხობის დროს. აქვე ნიორი ნაფოტებად დიდი ნაჭრები. ყველა მოიბრაწება და ინტენსიური გემო ექნება მომწარო, რომელიც ძალიან მოხვდება თევს. იპილის მიქსი. რაც ხონდა ევროპისგან. გარდაგინანოთ. აქვე მარილი. გარდაგინანოთ. აქვე პატარა კომპონენტი, რომელიც შემა თურქმა გერმანელმა მეგობრებმა მასწავლა. ცხარეთსა კიდე. დამშავებული თურქული. მე პირადად ძალიან მომწონს. так их чем მეგობარი უნდა ექსტრემალი არის და ცოტა არადეკვატურა ცხარე რაღაცა ეჭავს შეგლეთ ამდენი თქვენ არ გამოიყანოთ მაგრამ ემრიელი და სუოდა ხავეს პანტელები ამას ჩვენ თვით შევაცურებთ გახურებულ უმალში და ეს ელიტ ელექტრონიკის სფერია თუ ბოშის კაცში მოარიც ის ორივესი ალბათ აზრა ხვეყეთ ეგეთი ფერი სამადლობელი არის რა ცხელ რომელში გაცხელებ უთუნუგის ფიბიტაზე იგივე ჟარონაზე მაგრამ იგი წტომნეს იღება. შევაცუროთ ჩვენი ფლამკუხენი. სანამ ის დაახლოებით 10 წუთი ცხობა რომელში, მაგრამ ეგ რომელზე დამოკიდებულია თქვენზე, სანამ კნაწნო არ გახდება იქამდე ვაცხობთ. მეორე ცხობს გავაპტელებთ და გავაკეთებთ ხორციან მარჯვენს. არა ვითომ ხორო იმაშები რა ქვია. ეს ხორცებზე ძალიან ხორცი მიხარია და რაღაც ეგეთი რა და ეო დიეტაზე ვარ და ერთი თვია ჰენრის კიჩენის თინუს ვიტყავ კეფაში რომ ძილები მივიღო ჯანსაღად და ვითომ ვარჯიშობ, მაგრამ არაფერი მეტყობა. მგონი არაფერი მეტყობა, ხო? საერთოდ არ მეტყობა. მაწარე შევეტენერი და მელა გამარჯობა, რომ მაწოდებ, კარგია. საერთოდ არ მიხარია გამბავ. ეს მეორე ფლამკუხენი. ამას ოდნავ ჩანგლით ჩავარტყავ, ალაგ-ალაგ, რომ არა მოიბეროს, იმიტომ რომ ძიმე რაღაცები ექნება ზემოდან და არ მინდა რომ ჩასელდეს ამოსვლას. არაჟანი. ახლა ბევრი ხორცები. ეს ძეხვი. ეს მეორე ძეხვი.
ეს ხახვი. ზოპიუპი. ამასობაში ის გამოცხვა. და ის გამოვიღოთ და ეს დავამთავროთ. ეს თინის შეკაგით. ეკთევზეს და მანამ ის უნდა შეგრილდება რომ დავჭრათ. ზედზე გამშალი პომიდორები. ეს ცოტა იტალიური შტრიხი. რეალურად უფრო ბერძნული შტრიხია, მაგრამ ნუ იტალიელების კულტურის ნაწილიც არის. და ისევ ცხელ ღუმელში. ცხელია. ფლამკუხენის ტრადიციული დაჭრის ხერხი არის ასეთი. და თელი მუღამი ფლამკუხენს არის აგეთი თხელი ციფრიფანა ცომი და ამოჰაერებული და არომატული ზედაპირი. ჩათვალით უფრო უნდა იყოს სუნელოვანი თხელი პური ვიდრე რამე სხვა. და ჩათვალით პური მას ამ შემთხვევაში აქვს შესანიშნავი თიმინოსის არომატი. ცოტა მწვანე ხახვი და ნიურიანი ზეთი. მეორეც გამოცხვა. ნუ ეს ცოტა პიცასავით გამოვიდა, თავისთავად არ მოვიდა გვერდები. მაგრამ ეს არ არის აუცილებელი და მიზანი არ არის. მწვანე ხახვი. და კიდე ხორცუშკები იქ სადაც ხორცები აკლია. ეს ერთი ხორციანი ისეთი ბავარიულ სტილში. თავის ნიმრის ზეთით. და მეორე რომელიც ნახევარი იყო შეიჭამა. აი აქ ვიღაცებმა ჭამეს, არ ვიცი ვინ. უფრო ეს თქვათ ლაითი ცხოვრების მოყვარული ხალხისთვის თინუსი. ფლამკუხენი არის ფრიად მარტივი ვარიანტი პიცისებრი პროდუქტის. არ ჭირდება განსაკუთრებული ტექნიკა ცომის, არც განსაკუთრებული საყოფაცხოვრებო ტექნიკა, არც ძალიან განსაკუთრებული გვაქვს და ეს უწყობს ამ ყველაფერს, მაგალითად და Elit Electronics, მაგრამ რომ მიიღო ეს თქვათ პიცა, იქამდე ჯერ უნდა აკეთო ცოტა მარტივი რაღაცები. პიცის დროც მოვა. ეს იყოს ნაბიჯები პიცისკენ. რომელიც ჩემი აზრით ფრედ გრანდიოზული ვიდეო იქნება, როცა იქნება.